ვაპის პარკში სასტუმროს მშენებლობის შემდეგ იგი უგულავას ქვისლი კიდევ ერთ სკანდალში გაეხვა. კომპანია Real Investment-მა აფხაზეთის ომის ვეტერანები ბინებიდან გამოასახლა და შენობების დემონტაჟი დაიწყო. ძველი სამხედრო ქალაქი ისანში მდებარეობს და ვეტერანები იქ 14 წელია ცხოვრობენ. კომპანია, რომელსაც უგულავას ქვისლი ხელმძღვანელობდა, მურიგ მშენებლობას სწორედ ვეტერანთა ნასახლარზე იწყებს. ნახეთ, როგორ ცხოვრობენ ადამიანები დედაქალაქში კანალიზაციის სისტემის, ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე. Кардосанидзеების ექვსულიანი ოჯახი ქეთევან წამებული 71 ნომერში უკვე 10 წელია ცხოვრობს. აფხაზეთის ომის ვეტერან და მეორე ჯგუფის ინვალიდ ილარიონ კარდოსანიძეს ერთი ოთახი, რომელიც სულ 25 კვადრატული მეტრია, თავრობამ გადასცა. ამ მისამართზე მცხოვრებ კიდევ 50 ვეტერანის ოჯახს ღია ცისქვეშ დარჩენა ემუქრება. ვინც ავართ ომის ვეტერანები და ინვალიდები? თქვენ თვითონ მიჩერები ხართ, რა პირობებში ცხოვრობთ? ჩვენო სადმე გქონდეს სხვაგან გასასვლელი? აქ არ გავჩერდებოდით, მით უმეტეს ბავშვებს და შვილებს და შვილიშვილებს არ ვამყოფებდით ასეთ პირობებში. ომში იმიტო ვიყავით და ვიომეთ იმის გულისთვის, რომ პირობები ჩვენ თუ აღარ ვიქნებოდით, ჩვენი შვილების და შვილიშვილებისთვის ყოფილიყო ნორმალური და კარგი. დღეს მაკედან გამიყვანს საძავილი არ ვიცი. ესე იგი, ალბათ მოსკოვის პროსპექტზე გახსნეს რაღაც კარვები და დავალი. ერთდროს საბჭოთა ოფიცრების საცხოვრებელი სახლები აფხაზეთის ომის ვეტერანებს თავდაცვის სამინისტრომ 1995 წელს გადასცა და დაუკანონა. ამის მიუხედავად 2008 წელს შეფესე სახელმწიფო უზრუნველყოფამ ქეთევან წამებული 71-ში მდებარე პარტი სააქციო საზოგადოება Real Invest მიყიდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ გამყიდველს ესუფლება ეკონომიკური განვითარების სამინისტროს 2008 წლის 7 აპრილის და საწარმოთა მართვის სააგენტოს 2008 წლის იმავე დღის წერილების საფუძველზე მიენიჭა. 2008 წლის 20 მაისს აქციო საზოგადოება Real Invest-მაის აღნიშნული მიწა შეიძინა შეფასდა სახელმწიფო უზრუნველყოფისაგან, რომელსაც ეს უფლება გადაცემული ჰქონდა ეკონომიკის განვითარების სამინისტროსგან. ვეტერანები ამბობენ, რომ შენობებს წყალი, დენი და გაზი Real Invest-მა ტერიტორიის შეძენისთანავე გაუთიშა. ჩაჭრეს კანალიზაციის მილებიც. კომპანიას სახლების დემონტაჟი უკვე დაწყებული აქვს. როგორც ვეტერანები ყვებიან, ტერიტორია არაკანონიერად გაასხვისეს და სახლების დატოვების მიზნით მათ რამდენჯერმე დაემუქრნენ კიდეც. ხელ მოვითხოვთ, გაგვარკვიონ, რის საფუძველზე გაიყიდა ეს ტერიტორია, როცა ჩვენ გვაქვს ოფიციალური დადგენილება, გადაწყვეტილება, რომ ჩვენ გვეკუთვნის ეს საცხოვრებელი ფართები. ქეთევან წამებული 71-ში მცხოვრებ და ბრალდებებს უარყოფენ Real Invest-ში. ჩვენ შეკითხვაზე იცოდა თუ არა კომპანიამ, რომ მათ მიერ შესყიდულ მიწის ფართზე უკვე ცხოვრობდა 50-მდე ოჯახი და შესთავაზეს თუ არა ფართიდან გამოსახლებულ პირებს კომპენსაცია ან ალტერნატიული ფართი, Real Invest-ის დირექტორმა იგორ დომორაცკიმ წერილობით ასეთი პასუხი გაქცა. ჩეპეს სახელმწიფო უზრუნველყოფის მიერ დაფიქსირებულია, რომ ხელშეკრულების გაფორმების მომენტისათვის მის საკუთრებაში არსებული ქონების ნაწილში ცხოვრობს 30 ოჯახი გარეშე პირები, რაც წარმოადგენს აღნიშნული ქონების ნაკლს. შესაბამისად, ეს ნიშნავს, რომ ამ ხალხს არანაირი ქონების რეგისტრაცია ან პრივატიზაცია გარიგების მომენტისთვის არ ჰქონდათ. თუ კი მათ მიერ თქვენთვის ეხლა იქნა წარმოდგენილი რაიმე სახის საბუთი დათარიღებული 2008 წლის 20 მაისის შემდეგ, ეს ნიშნავს, რომ ამგვარი საბუთი არაკანონიერია, ვინაიდან აღნიშნული გარეშე პირები ჩვენ საკუთრებაში ცხოვრობენ არაკანონიერად. კომპენსაციის ან ალტერნატიული ფართის შეთავაზება უსაფუძვლოდ მიგვაჩნია. Real Invest-ის ამ განცხადების პასუხად ვეტერანები ქონების რეგისტრაციის დამადასტურებელ დოკუმენტს გვიჩვენებენ და ამბობენ, რომ ქეთევან წამებული 71-ში მდებარე ფართი არაკანონიერად მათი უფლებების დარღვევით გაასხვისეს. დაკანონებულია ეს უკვე. ეს მისამართის არის, ყველაფერი გამოკვეთილი აქვს აბსოლუტურად. Real Invest-ში აცხადებენ, რომ ამ ოჯახების დახმარების თხოვნით კომპანიამ შესაბამის სამინისტროებს წერილობით რამდენჯერმე მიმართა. ამ გზას ვეტერანებმაც მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ისინი ახლა სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავენ, თუმცა ამბობენ, რომ ეს ყველაფერი თანხებთან არის დაკავშირებული. მათი 22 ლარიანი პენსია კი ამისთვის საკმარისი არ არის. ისინი დახმარებას მთავრობისგან ითხოვენ.